რა მოხდება თქვენ შორის? აქვე გავაგრძელოთ. რა მოხდება თქვენ შორის? არ დაპროგრამდეთ, უბრალოდ ეს იქნება მიახლოებითი ინფორმაცია, რომ წარმოდგენა გქონდეთ მაინც. რა მოხდება თქვენ შორის? ყველაფერი იცვლება, არ დაგავიწყდეთ. მთავარია მიაქციოთ ყურადღება დღევანდელ ფიქრებს, რას ფიქრობს ადამიანი. რა მოხდება თქვენ შორის? იმისთვის, რომ მიხვიდეთ სტაბილურობამდე და გაარკვიოთ ერთმანეთში ყველაფერი, დასტაბილურდეს და მოსახდენი მოხდეს დროულად, ნუ ამას დააგვიანდება. ეს არის რთული პროცესი, სადაც მე შემიძლია გისურვოთ მაქსიმალურად მოთმინება, რა თქმა უნდა, თუ გიღირთ ეს პიროვნება და ეს ადამიანი, მოსახდენი მაინც მოხდება. უბრალოდ ძალიან ნელა, სტაგნაციურად, თითქოს პროგრესი იქნება, მაგრამ ეს პროგრესი არ გაძლევს შინაგან ბედნიერებას და მოტივაციას, თუმცა თქვენი სულები მაინც ერთმანეთთან რაღაცა გადაფსკვნილი არის. მაგრამ საინტერესო ის არის, რატომ შეიძლება აქედან გამომდინარე თქვენ ვერ პოულობდეთ ბუნებრივად ნორმალურად საერთო ენას და არსებულ კრიზისებიდან გამომდინარე არ არის ჯანსაღი, ადეკვატური შემდეგი ნაბიჯი გათვლილი წინ. ამიტომ დრო, მიეცით დროს დრო და ყველაფერი ნელ-ნელა დასტაბილურდება, მაგრამ მანამდე მართლა გისურვებთ გამძლეობას.